უბრუნდებით დღის მთავარ თემას პროკურატურის სკანდალურ ბრალდებას და ქრონიკის კითხვებს ნაციონალური მოძრაობიდან უგზარ წიკლაური და მართველი გუნდიდან ეკა ბესელია უპასუხებენ მოგესალმებით. ქალბატონო ეკა, პირველ რიგში თქვენთან გადმოვალ კითხვით, კანონმდებლობით ის სახელმწიფო ორგანოები, რომელთაც ინფორმაციაზე გრიფით საიდუმლო აქვთ დადებული, ვალდებულნი არიან ყოველწლიურად გადასინჯონ მონაცემები, მათ უნდა შეაფასონ საიდუმლოების აუცილებლობა. შესაბამისად, აქამდე რატომ არ გასაჯაროვდა ეს ინფორმაცია? საღამომშვიდობის, მოგესალმებით თქვენს და მაყურებელს. მართლა სკანდალურია ეს ბრალდება, რომელიც დღეს არის წარდგენილი სააკაშვილისთვის და დაცვის სპეციალური სამსახურის უფროსისთვის. შინაარსობრივად ეს ბრალდება, მე ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი სირცხვილის მატარებელია იმ ადამიანისთვის, ვინც ქვეყანაში პირველი პირის მოვალეობას ასრულებდა. როდესაც ხედავ ჩვენ, როგორ ხდებოდა სახელმწიფო ბიუჯეტის, სახელმწიფო თანხების გამოყენება საკუთარი პირადი სურვილებისთვის, როგორ ხდებოდა ამ თანხების ხარჯვა, რაც ბუნებრივია, საზოგადოების ლეგიტიმური უფლება იცოდეს ეს და ქონდეს ინფორმაცია. ამ საქმის გამოძიება მიმდინარეობს საკმაოდ დიდი ხანია, როგორც ვიცით, და პროკურატურა ემზადებოდა მტკიცებულებების შესაგროვებლად. მოხდა მაშინ განსაჯაროება, როდესაც კი ეს პროცედურები დასრულდა, და მე ვფიქრობ, რომ ნამდვილად აქვს უფლება ჩვენ ხალხს იცოდეს ქვეყნის პირველი პირი, რომელსაც ებარა ქვეყნის ბიუჯეტი და ყველაფერი, რაც ქვეყანას გააჩნია, როგორ ხდებოდა ამ ყველაფრის გამოყენება. მე მართლაც მგონია, რომ აი ამ ყველაფრის შემდეგ რა არგუმენტებზე უნდა ისაუბრონ და როგორ უნდა გაიმართლონ თავი, რაზე შეიძლება იყოს საუბარი, როდესაც აი ომის შემდეგ, აგვისტოს ომის შემდეგ რამდენიმე თვეში უკვე პირველი სკანდალური ამბები ჩდება, აი დოქტორ დოტის ისტორია, რომელიც აი თებერვალში უკვე საჯარო ხდება ეს მედია სივრცეში და ამას მოყვა მერე შემდეგ სხვა ფაქტები. კარგით, მოდით მაშინ ნაციონალურ